როგორია ქვეყნის კულტურის განვითარების პოლიტიკა? Რა პრიორიტეტებია? Სად არის მეტი ჩართულობა საჭირო? Რაზეა ორიენტირებული? Როგორ იგეგმებოდა კულტურის პოლიტიკის გეგმა? Საერთოდ ქონია თუ არა კულტურულ სფეროში სტრატეგია რასაცა? Არ მომიკრავს ეს ყური და მოდი ვკითხოთ. ხო, რაღაცა იცვლება. Მოდი ვკითხოთ საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის მოადგილეს ბატონ ლევან ხარატიშვილს. Მადლობა. ბატონ ლევან, ქონდა თუ არა ჩვენ ესეთი ჩვენი ქვეყნისთვის გლობალური და მასშტაბური კონცეფცია კულტურის სფეროში? Მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის, მიესალმები მაყურებელს. მოგახსენებთ, რომ პრაქტიკულად საქართველოში ასეთი ერთიანი ხედვა იმისათვის, თუ როგორ უნდა განვითარდეს კულტურა, ასეთი არ არის. იყო რამდენიმე მცდელობა, რომ შექმნილიყო ასეთი ტიპის დოკუმენტები, კონცეფციები და ასე შემდეგ. თუმცაღა ყველა იყო სამწუხარო წარუმატებელი, ბევრი მიზეზიდან გამომდინარე. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი იყო ის, რომ ეს ტიპის დოკუმენტები იქმნებოდა დახურულ კარს მიღმა, ვიწრო საზოგადოების მიერ და პრაქტიკულად მთელ საზოგადოებას არანაირი ინფორმაცია, არანაირი ჩართულობის შესაძლებლობა ასეთ პროცესში არ ქონდოდა. და მეთანხმებით, რომ კულტურა საყოველთაო ღირებულება არის და შესაბამისად საზოგადოება მაშინ უნდა იყოს თავიდან ბოლომდე ჩართული და მისთვის უნდა იყოს მისაღები ის, თუ რაც იქნება გაწერილი ასეთ ტიპის დოკუმენტში. როგორც ვთქვით, გასულ კვირას ზემოსვანეთში, ზემოსვანეთში არამედ იმერეთში ძალიან ბევრი რეგიონებში ყველგან მოხდა პრეზენტაცია. თუმცა მე როგორც ვთქვი, ეს თვითონ ეს საბუთი თუ რაც ქვია, ნუ არ ვიცი, დოკუმენტი არ ვიცი, სტრატეგიული და დოკუმენტი შეიქმნა ერთი წლის წინ, ხო, უბრალოდ ხდებოდა მისი დამუშავება და ეხლა უკვე წარდგენა მოხდა. ესეა თუ არა? პრაქტიკულად ჩვენ ეს პროცესი დავიწყეთ ერთი წლის წინ, დოკუმენტი არ დაწერილა ერთი წლის წინ. ჩვენ არც სამინისტროს არ დაუწერია ეს დოკუმენტი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროცესში. ეს დოკუმენტი დაწერა საზოგადოებამ. სამინისტრომ რაც დაიწყო ერთი წლის წინ, ეს იყო შეხვედრები როგორც რეგიონებში. ხო, აი საზოგადოება ეს ვინა არის? საზოგადოება ეს არის ყველა და არავინ. კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა მე არ დამიწერია. მე პრინციპში არაფერი ხო. თუმცა თქვენ ამის სრული შესაძლებლობა ქონდა და დღესაც გაქვთ, იმიტომ რომ ინფორმაცია, რომელიც სამინისტრომ გააჟღერა, ამასთან აკავშირებით ეს ხო გადაწყვეტილება, რომ ამ პროცესს ვიწყებთ. სამინისტრო მიიღო გზამკვლევი, ეს არის დოკუმენტი, რომელიც ჩვენს ვებგვერდზე არის ხელმისაწვდომი დღესაც. ამ გზამკვლევში დაწერილი იყო ეტაპობრივად ყველა ის საფეხური, თუ როგორ იწერებოდა ეს დოკუმენტი. და პირველი ნაბიჯი, რაც სამინისტრომ გადადგა, ეს იყო უკვე პარალელურად რეგიონებში შეხვედრების გამართვა, ანუ ჩვენ მოვიარეთ მთელი საქართველო და შევხვდით რეგიონებში შესაბამისად კულტურის დარგში მოღვაწე ადამიანებს. და თბილისის მასშტაბით ჩვენ ჩავატარეთ არაერთი, საკმაოდ ბევრი დარგობრივი შეხვედრა, სადაც სხვადასხვა კულტურის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ ამ შეხვედრებს და ისინი უზიარებდნენ სამინისტროს იმას, თუ რა პრობლემებს ხედავენ ისინი კულტურის სფეროში დღეს, რა პრიორიტეტებს ანიჭებენ ამ პრობლემების მოგვარებას და როგორ ხედავენ ამ პრობლემების მოგვარების გზებს. სწორედ აი ამ გამოკითხული ინფორმაციის შედეგად, ანუ ერთი წელი თქვენ აგროვებით ინფორმაციას, შეგროვებულია, დამუშავებულია? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ სპეციალურად შექმნით ვებგვერდი ამისთვის, ეს არის culturepolicy.gr. ამ ვებგვერდზე განთავსებული არის აბსოლუტურად ყველა მასალა, ანუ პრაქტიკულად, როდესაც სამინისტრო მუშაობდა კულტურის სტრატეგიის შემუშავების პროცესში, ჩვენ აღმოჩნდით იმ რეალობაში, რომ პრაქტიკულად არ არსებობდა კვლევები კულტურის სფეროში, არ არსებობდა არანაირი ანალიტიკა ამ ხრივ, არანაირი სტატისტიკა ამ სფეროში. ჩვენ პრაქტიკულად დოკუმენტის შექმნის პროცესში ასეთ მასალას ვქმნიდით და ამ მასალას, იმ ანგარიშებს, რომელიც აქამდე არსებობდა, ან კონცეფციებს, რომელიც შექმნილა, ყველაფერს თავი მოუყარეთ ერთიან ელექტრონულ სივრცეში, რომელიც ხელმისაწვდომია საზოგადოებას. რას ნიშნავს ეს დოკუმენტი? არა, დოკუმენტს რო თავი დავანებოთ, რას ნიშნავს კულტურა ზოგადად? ანუ კულტურა არის მუსიკაც, კინოც, მხატვრობა, თეატრიც. რას ვეხედით? არ შესაძლოა საუბრობ, იცი, მე არ მიყვარს ძალიან ზოგადი ფრაზებით საუბარი, ყოველთვის მიყვარს კონკრეტიკა, ხო? ალბათ მაყურებელსაც აინტერესებს. რას ნიშნავს, რომ აი კულტურის დარგში კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც დარწმუნებულია კომპეტენტურებიანი, რომელსაც თქვენ შეხვდნენ, მაგრამ რას გულისხმობ? აი კულტურის ამ სიტყვის უკან რა დგას? თუმცა ხა ჩემი საუბარი კიდევ უკავდა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა არა მხოლოდ რეგიონებში მოღვაწე საზოგადოებას შეხვდით, ვინც მუშაობს უშუალოდ კულტურის სფეროში. ანუ ესენი არიან მუსიკაცოდნეები, ისინი ვინც მუსიკის სფეროში მოღვაწეობენ, თეატრმცოდნეები, თეატრში ვინც უშუალოდ მუშაობენ და ასე შემდეგ. არ ჩამოვთვლი, რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ კულტურას საზღვრები არ აქვს საერთოდ. და საერთოდ კულტურის განმარტებაც ეს ცალკე მცნება არის, ხო? იმიტომ რომ კულტურა ვითარდება ყოველდღიურად ამ შემთხვევაში და მას ვერ განმარტავ როგორც ასეთი, ხო?
ყველა დაინტერესებულ პირს, ანუ ჩვენ საზოგადოებას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ თუ ისინი ფიზიკურად ვერ ესწრებოდნენ შეხვედრას, მათ ჰქონდათ რამდენიმე რესურსი იმისათვის, რომ გაეზიარებინათ სამინისტროსთვის თავიანთი მოსაზრებები. ეს იყო ვებ-გვერდზე დაფიქსირებით, ელექტრონული ფოსტის მეშვეობით გამოკითხვებს ვაწარმოებდით, ჩვენ სპეციალური კითხვარი გამამზადეთ. სპეციალურად ვაგზავნით წერილებს სხვადასხვა დაწესებულებებში და არასამთავრობო ორგანიზაციებში და კერძო ორგანიზაციებში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ აღნიშნული ინფორმაცია შეგვეკრიბა ინდივიდუალური კონსულტაციების გზით, სატელეფონო ცხელი ხაზი იყო სპეციალურად, სადაც ადამიანს შეეძლოთ დღესაც შეუძლია ნებისმიერ წამს დარეკოს და გაუზიაროს უკვე არსებულ დოკუმენტთან დაკავშირებით მისი მოსაზრება. ვინ უნდა იხელმძღვანელოს ამ დოკუმენტით და რა ეფექტს ელოდებით ამ დოკუმენტის იმპლემენტაციას? და იცით რა მაინტერესებს? აი, კითხვა ის, რამდენიმე კითხვა რომ გითხრათ შეგიძლიათ, რომ იმიტომ მე ჯერ მაინც რაღაცა კი ხვდები, რომ კარგი საქმე კეთდება, მაგრამ აი ეს კონკრეტულად რას ეხება, მაინც ვერ ვიცი. კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. უპირველეს ყოვლისა, დოკუმენტის არც წარმოადგენს, რომ ის ასე თქვა დამტკიცეს მთავრობის მიერ. მას შემდეგ, რაც საქართველოს მთავრობა დაამტკიცებს კულტურის გრძელვადიან დოკუმენტს, ის გახდება სავალდებულო შესასრულებლად. ანუ ის თუ დღეს და აქამდე კულტურა ვიღაცისთვის იყო როგორც გარკვეულწილად ფუფუნების საგანი, ან მხოლოდ გართობის, ან ცეკვათამაშზე იყო ორიენტირებული და თითქოს და კულტურა არ ქმნიდა რაღაც გარკვეულ ღირებულებათა ერთობლიობას, ან ხშირ შემთხვევაში ჩვენ ამას საუბრობთ ხოლმე კულტურაზე ხშირად ძალიან ბევრს ვიძახით, რომ არის თვითმყოფადი, ძალიან მდიდარი, სადღეგრძელოებში ვიწყებთ და ვასრულებთ კულტურაზე საუბრით, მაგრამ საქმე ხოზე რომ მიდგება, როდესაც არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი, კულტურა როგორც წესი და ხელოვნება გადაიწევს ხოლმე მეორე ან მესამე ან კიდე სხვა პლანზე და წინ მოდის სხვა პრობლემები საზოგადოების და კულტურა გვახსენდება ან შეიძლება გვახსენდეს მაშინ, როდესაც თითქოს და ყველა სხვა პრობლემა მოგვარდა და ასეთი მოგვარების ასე ვთქვათ ეს პრობლემები არ გვარდება ასე მარტივად და ჩვენი მიზანი ამ დოკუმენტის მიზანი არის უპირველეს ყოვლისა გასწეს რამოდენიმე კითხვის პასუხი. ერთი, როგორ წარმოგვიდგენია კულტურა 2025 წელს, ანუ შესაძლოა 10 წლის შემდეგ ჩვენ გავახელოთ თვალს, როგორი უნდა იყოს კულტურული სფერო. მეორე, ეს არის რომ კულტურა რასაკეთებთ თქვენ, არა რასაკეთებთ თქვენ კულტურისტვის, არამედ რა სარგებელი შეუძლია კულტურას მოუტანოს ნებისმიერ სხვა დარგს და სფეროს. ამ ხრი ჩვენ საუბრობთ კულტურის როლზე, როგორც ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით, ისე როგორც საერთაშორისო დიპლომატიის განვითარების თვალსაზრისით, ნებავთ მედიცინის განვითარების თვალსაზრისით თუ სხვა. ანუ პრაქტიკულად სფეროს შეზღუდვა არ გააჩნია და მას შეუძლია ძალიან სერიოზული ეკონომიკური სარგებელიც მოუტანოს სხვა ბევრ სარგებელთან ერთად ქვეყანას. ამიტომ აღნიშნული დოკუმენტის არსი არის სწორედ ის, რომ ის დამტკიცდეს, არსებობდეს ხედვა იმისა, სად ვართ დღეს და რას გვინდა მივახციოთ 10 წლის შემდეგ და ამ დოკუმენტში გაწერილი სტრატეგიული მიმართულებები და დარგობრივი ამოცანები იყოს სავალდებულო შესასრულებლად ყველა სახელმწიფო უწყვების მიერ, როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ დონეზე. ანუ თუ კულტურის სამინისტრომ ესე იგი გამოგზავნა რაღაც შეტყობინება, რომ აი ეს ნიშნავს, რომ იმ სამინისტრომ უნდა შეასრულოს დაუყოვნებლივ. დიახ, ანუ ეს ნიშნავს, რომ სამინისტრომ უკვე შექმნა უცხებათაშორისი კომისია, სადაც წარმოდგენილი არის ყველა სამინისტრო და ასე ვთქვათ, ასევე საკანონმდებლო ორგანოს. ამ ასე ვთქვათ, სათათბირო ორგანოს მიზანს წარმოადგენს, რომ უკვე იმჟელოს არა მხოლოდ იმაზე, როგორ განახორციელოს სტრატეგია, არამედ თუნდაც ყველას ინდივიდუალური როლი დაფიქსირდეს. ამ შემთხვევაში სხვადასხვა სამინისტროებს მათ სამოქმედო გეგმებში უკვე სიტყვა კულტურა იქნება. აქამდე ეს იყო ყოველთვის პრეფერენციის თავისუფალი არჩევნის საშუალება. როგორც კი მთავრობა მას დაამტკიცებს, აი ეს არის პრინციპული ზღვარი, ის ხდება სავალდებულო შესასრულებლად. შესაბამისად, უკვე სტრატეგიის დოკუმენტის შემდეგ და დამეთანხმებით, რომ შესაძლოა ვეცნობი სტრატეგიის დოკუმენტს, რა თქმა უნდა, იქ კონკრეტიკას ვერ ხედავთ. რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება ვერ დავინახოთ, რომელი მუზეუმის რეაბილიტაცია მოხდება, ან რომელ მუზეუმის თანამშრომლობის იქნება. მე რომ დავინახო, აი ძალიანაც მინდა კონკრეტულად. მეცაც გეტყვით, მე გეტყვით თქვენ კონკრეტულ მუზეუმს, რომელიც უკვე მეოთხე წელი არის დაკეტილი, სადაც მიდიან ტურისტები, მარტო ტურისტები კი არა, მე ვიყავი და ვერ შევედი, ეს არის ბატონის ციხეზეა საუბარი, ერეკლე მეორეს ძალიან ცნობილი სასახლე თელავში, რომელიც რამდენი წელია უკვე დაკეტილია და ან განა რასაკეთებენ იქ პატარ-პატარა ოთახები ქონდა იმ საწყალს და არც არაფერი ისეთი არ არის რომ რასაკეთებენ 3-4 წელი მოგახსენებთ მოგახსენებთ ამას ანაკავშირებითაც მანამდე დაუბრუნდები იმ საკითხს რომელზეც დაუბრუნდი ჩემ კონკრეტულ კითხვას პასუხი არ გაუბრუნდი არასდროს საკითხს კითხოს და ამაზეც მოგახსენებთ პასუხი ზოგადად სტრატეგიაზე რომლის განს ვერაფერი ვერ გამიგეთ ამაზეც
საუბრობ. კი ბატონო. უპირველეს ყოვლისა, თუ არსებობს სტრატეგიის დაკავშირებით კითხვები, ჩვენ მზადვართ ნებისმიერ დროს შეხვდეთ და დეტალურად გაგიწერეთ. პასუხი მაქვს და გაგცემთ, მაგრამ სანამ გაგცემთ ერთი წუთი ავიღებთ ამ შემთხვევაში ტაიმაუტს და გავცემთ პირველად კითხოს პასუხს. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კულტურის სტრატეგიის დოკუმენტთან ერთად იდება მისი განხორციელების სამოქმედო გეგმა. იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ ჩვენო სტრატეგიაში დავწეროთ ყველა სოფელში კულტურის ცენტრის ან კულტურული კერის რეაბილიტაციის თემა იქნება თუ ნებისმიერი დაუშვათ ღონისძიების საკითხი, ეს დოკუმენტი არა 60 გვერდიანი იქნება, არამედ 6000 გვერდიანი იქნება და მისი არც პრაქტიკული აღქმის უნარი იქნება და არც განხორციელების. ამიტომ სამოქმედო გეგმა ეხლა ეს არ არის რაღაც ყრულ სოფელზე საუბარი, ეს არის მართლაც ერთ-ერთი ჩვენი კულტურული მეკვიდრეობა, ხო? მეჯერ არ გამისია კითხვაზე პასუხი, ამას დაუბრუნდები. ჩვენ საუბრობთ სამოქმედო გეგმის ლოგიკაზე, სადაც დეტალურად იქნება ყოველწლიურად გაწერილი სახელმწიფო რას გააკეთებს იმისათვის, რომ შეასრულოს კულტურის სტრატეგიაში, რაც არის გაწერილი სტრატეგიული მიმართულება. აი, იქნება სწორედ ყველა დეტალი. და რაც შეეხება თქვენს კითხვას და ბატონის ციხესთან დაკავშირებით, ალბათ თქვენ სახელმწიფოში ხართ, რომ ასევე რეგიონალური განვითარების პროგრამა, რომელიც ასევე მსოფლიო ბანკის ხელშეწყობით ხორციელდება, ჩვენ ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად უკვე ძალიან აქტიურად მუშაობთ. რეაბილიტაცია იქ არის პრაქტიკულად დასრულებული და ძალიან მალე ის იქნება ფართო საზოგადოებისთვის უკვე გახსნილი, რეაბილიტირებული, რაც მთავარია, და ის იქნება სრულად ადაპტირებული უკვე ყველა იმ მოთხოვნასთან, რომელსაც დღეს კონკრეტულად როდის ძალიან მალე უკვე მიმდინარე წელს პრაქტიკულად უკვე ეტაპობრივად ხორციელდება რეაბილიტაცია და შესაბამისად იქნება გამოსახული საზოგადოებისთვის. 2017 წელს მოკლევადიანი სტრატეგიული გეგმის ფარგლებში ძირითადი პრიორიტეტები რომ დაგვისახელოთ, ანუ რა არის დასახელებული ამ დოკუმენტში? მოკლევადიანი 2025 წელს. დაი, უახლეს. მოკლევადიანი. მე ვფიქრობ, ჩვენ ალბათ კითხვა ასე უნდა გავყოთ. ერთი არის არა ჩვენ როგორც სამინისტრო, არამედ საზოგადოებამ რა პრიორიტეტები განსაზღვრა, რომელიც დოკუმენტში გვაქვს ასახული და ეს არის 8 სტრატეგიული მიმართულება. იმიტომ რომ ეს არის ბაზისი იმისა, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს კულტურა. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ვჯერობთ იმაზე, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ, რომ განათლებასთან დაკავშირებით შესაბამის ყველა დონეზე იყოს უწყვეტი სწავლების რეჟიმი კულტურის სფეროში, იმიტომ რომ დღეს არის წყვეტა, იგივე გრება სამუსიკო სასწავლებლების თვალსაზრისით, სახელოვნებო სასწავლებლების თვალსაზრისით. ჩვენი მიზანი არის, რომ ვიმუშაოთ განათლების სამინისტროსთან ერთად, რომ შევავსოთ ეს სიცარიელე და ისეთი სპეციალობები, რომლებიც არის დღეს პრაქტიკულად გაქრობის, ასე ვთქვათ, პირას, დავუბრუნოთ ის აკადემიურ ნაწილს, ვუზრუნოთ ამ სპეციალობებზე ახალი, ასე ვთქვათ, შემოდინება. ძალიან ბევრი არის. ბიბლიოთეკარი იქნება ეს, მაგალითად იქნება ამ შემთხვევაში. იქნება, რა თქმა უნდა, იქნება ეს თუ გნებავთ კულტურის მენეჯმენტი იქნება და სხვა. სამწუხაროდ არსებობენ ესეთი. არსებობს ძალიან ბევრი ისეთი სპეციალობები, რომლებიც გამომდინარეობს იგივე კულტურულ მემკვიდრეობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ჩვენი მიზანი არის დაფინანსებასთან დაკავშირებით, დაფინანსების გაზრდა, როგორც ცენტრალური, ისე ადგილობრივ დონეზე ეტაპობრივად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დაფინანსების ალტერნატიული წყაროების თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, რომ რაც უნდა განვითარებული იყოს ქვეყანა, არც ერთ ქვეყანაში კულტურა მხოლოდ სახელმწიფო კმაყოფაზე არ არის. ასევეც ალტერნატიული დაფინანსების წყაროები. ჩვენი მიზანი არის და დოკუმენტში გაწერილი გვაქვს მუშაობა იმაზე, რომ თუ გნებავთ ტრადიცია იმისა, რომ ლატარიიდან გარკვეული დაფინანსება იყოს კულტურაზე მიმართული, აღდგეს ეს ტრადიცია. გარდა ამისა, ჩვენ მუშაობთ კანონზე ქველმოქმედებასთან დაკავშირებით, რომ ბიზნეს, ანუ კერძო სექტორს ჰქონდეს ინტერესი, რომ ინვესტირება გააკეთოს კულტურის სფეროში და ამ დამატებითი სამუშაო ადგილები და დამატებითი ფინანსური წყაროები უზრუნველყოს. ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ არსებობს ასევე გამოცდილება საერთაშორისო, სადაც აქციზიდან პროცენტი და ეს ძირითადად გამომდინარეობს ალკოჰოლური სასმელის და თამბაქოს ან აზარტული თამაშების აქციზიდან გარკვეული პროცენტი მიმართული იყოს კულტურის დაფინანსებაზე და ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ არის საკმარისი დაფინანსება ბუნებრივია კულტურაზე დღეს. ჩვენ ასევე მუშაობთ იმაზე, რომ ინფრასტრუქტურა გაძლიერდეს. ჩვენ ხშირად ხუმრობთ, რომ კულტურაში დასაქმებული ადამიანები იმდენად კრეატიულები ვართ, რომ შეიძლება ტრიალ ნინდორშიც ძალიან ღირებული პროდუქტი შევქმნათ, განსაკუთრებული ინფრასტრუქტურული და უშუალოდ რაღაცა გარემო რო არ ქონდეს. მაგრამ ბუნებრივია, ეხლა ჩვენ ამას სერიოზულად არ გულისხმობთ, მარტო ტრიალ ნინდორის და კარგი ამინდის იმედად ვერ ვიქნებით. ჩვენი მიზანია და რაც უკვე სამინისტრომ დაიწყო, ეს არის ფართომასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, როგორიც არის თეატრალური ინსტიტუტი, როგორიც არის სამხატვრო აკადემია,
toți ne bistri atri, tu scuarom ești practicul at eschenobe biro, absolutul idangreuis, să te cotri alubisin, atse ule bisgan mogu bași aranai reabilitația arcetare bula, ceni deviziari rom, hvela sopelși arse ule sculturul litera, rom adamienev arcondet, survili, misarom sunt centrisken modiodnen, da regiune și ceni alamagrot adamienevi, romati sa interesoi cu scoreva. Da, și să vă amintesc programele bine, omis se poate meșo obita, să adăm ienebi comunicație și ezlevat, imenează, omis ga să fie bicneva, să zic că obisnuiți, omis să zic. Da, tu și eleva mea, este ce mi jurnalistul intriganovi, tu ca slavat, gasul, ira, zustat, conda, discuția, am tema zero, ce e cartuele bi, mucala ke, bi, am cu ikonis, omis, vitom, da, zali, am cu ikonis, host, tu ai vze, sinevdule și ar upt, hil debit, ce e sculptorul, mem cu idreu, pe eseheba, igive vandalism, se acțiroase, se acțiroase, ragat, arțere, biaux, igive, eclesia, stut, arțar, tu, ragat, sasa, halesho, esari, nagavi, mouvleli, esari, amabdro, taram, holot, ce e nisia, ma când e culturul, mem cu idreu, esari, aseve, turistul, mașute, bine, turistul, adgile, bine, sales, vidi, zalien, bebri, uchoili, ucurite, șemte, mere. Ma zgelobs es kvekana Bagratis tazari amogebuli ari tuari UNESCO-s memkvidreobidan. Ki beton, romel kitkhos gavshe pirovot pasi. Ara, liza da shemdeg chemsas da ra gaketsdeba is. Tu ari chanishnuli ro titol am adgils kho romelis tsarmoadges istoriul zeks anu kulturul memkvidreobas. Ari tu ara strategiashi ro unda qavdes tavisi arvitsi zedam khedveli patroni. Elementarul ăsta, როგორც რომელიც არ იქვე დაალაგებს ტერიტორიას, ნაგავს გაიტანს, არ მისცემს ბავშვებს საშუალებას, რომ წარწერები გააკეთოს. ეს არის თუ არა ამ დიდი. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. Რა თქმა უნდა, არის. Უპირველეს ყოვლისა, ჩვენ აუცილებლად, ასე ვთქვათ, უნდა ვიზრუნოთ იმაზე და სტრატეგიაში ეს გაწერილი გვაქვს ეტაპობრივად, რომ საზოგადოების ცნობიერება ავამაღოთ ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ მხოლოდ სახელმწიფო გვევლინებოდეს ნებისმიერი კულტურული მემკვიდრეობის მომლევად, ხომ? Ეს არის საერთო ღირებულება, საერთო ვალდებულება. Ამ მხრივ ჩვენი მიზანი არის, რომ ერთი მხრივ დამნერგოთ ისეთი ინსტიტუტი, რომლის ტრადიცია ადრე არსებობდა. ხო, შეიძლება ბევრი რამე რაც ადრე იყო, ესე უფრო რაღაცა თითქოს და მივიწყებ მიესა, მაგრამ არსებობს ბევრი რამე ამ თვალსაზრისით, არსებობს ესეთი ძეგლის მსვლელის ინსტიტუტი, რომელიც აერთიანებდა ადგილობრივ საზოგადოებას ხელისუფლებასთან ერთად და ისინი არწყობდნენ ხოლმე შაბათობას, ადგილზე ხდებოდა მაგალითად აკადემიური თვალსაზრისით სწავლება ხდებოდა იმდენად ინტეგრირებული იყო რომ ადგილზე და უშოთ როდესაც ჩვენ ბავშვებს ვაზიარებთ კულტურულ მემკვიდრეობას არა საკლასო ოთახებიდან ვაზიარებთ არამედ ჩავყავს ადგილზე და ადგილზე ვაჩვენებთ და ჩვენი მიზანი ამავე დროს არის გამოვცეთ სპეციალური სახელმძღვანელო სადაც გაწერილი იქნება როგორ უნდა მოვიქცეთ როდესაც ვართ აი კულტურულ მემკვიდრეობის და უშოთ ობიექტზე და ეს არის ძირითადად კამპანიური ტიპის აქტივობები რომელიც ორიენტირებული არის საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე გარკვეული ინსტიტუციური რა თქმა უნდა ჩარევები რომელიც ჩვენ გაწერილი გვაქვს და კულტურულ მემკვიდრეობაზე ჩვენ ძალიანი თავი გვაქვს გაწერილი, სადაც აბსოლუტურად დეტალურად ყვებით რა არის ეს ამ მასალა. ჩვენ პრაქტიკულად, ესე იგი, დოკუმენტის დამტკიცებისთანავე, რომელიც ჩვენ მიზანი გვაქვს რომ აპრილის ბოლოსკენ უკვე მთავრობას გავიდეს და დამტკიცდეს, ჩათვალეთ რომ უკვე მისი განხორციელების ახალი პირველი ეტაპი იწყება. რაც შეეხება თქვენს კითხვას ბაგრატთან დაკავშირებით, რატომ ხდება მისი ამოღება ამ ნუსხიდან და რა კეთდება ახლა რომ დაუბრუნდეთ თუ არის ამის შანსი? ალბათ საზოგადოება ნიც
ხალიცის ის მემკვიდრეობა, რომელიც ამ თვალსაზრისით ის გვერდო სამწუხაროდ, ჩვენ გვაქვს მხოლოდ სამი მსოფლიო მემკვიდრეობის, ანუ მატერიალური მემკვიდრეობის ზეგლი და ამ სამიდან ორი არის საფრთხის ქვეშ მყოფი. ერთი არის ბაგრატი და გელათი, ერთი კომპლექსი არის, მეორე არის მცხეთა თავისი ისტორიული ნაწილით. Სუ სამი მსოფლიო მემკვიდრეობა არის, მესამე არის ზემო სვანეთის სოფელი ჩაჟეში. Am მხრივ პრობლემა უმთავრესი ეს იყო არასწორი ჩარევები გნებავთ ბაგრატთან მიმართებაში და გნებავთ მცხეთასთან დაკავშირებით. Ბაგრატთან მიმართებაში ეს იყო უკრული სწორისა. Რა თქმა უნდა, რესტავრაციის დროს უგულებელ ყოფილი იყო ერთი მხრივ UNESCO-ს რეკომენდაციები, მეორე მხრივ მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრის რეკომენდაციები, მესამე მხრივ უგულებელ ყოფილი იყო საერთაშორისო სტანდარტები, ზოგადად კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით და ბაგრატმა უკვე სამწუხაროდ დაკარგა მისი ავთენტურობა, რაც ნიშნავს იმას, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ ჯერ კიდევ ყოველდღე ბრძოლის რეჟიმში ვინარჩუნებთ მას საფრთხის ქვეშ მყოფთა სიაში, მაგრამ ის სამწუხაროდ ამოღებული იქნება. ჩვენ ახლა ვაკეთებთ იმას, რომ აი ამ, ასე ვთქვათ, ამოღების რეჟიმში მას არ შეეჭეროს გელათიც და რენომინაცია ხდება გელათიც. ეს ბაგრატის სხვა კატეგორიით შეყვანა მსოფლიო მემკვიდრეობაში. ის ცალკე ვერ შევა, როგორც ასეთი, იმიტომ რომ მან სამწუხაროდ უკვე დაკარგა ინდივიდუალური ავთენტურობა, მაგრამ კოლექტიურად ის შეიძლება შევიდეს, როგორც მაგალითად ქუთაისის ისტორიული ნაწილი. აი როგორც მცხეთა არის, ხო? მცხეთას რაც შეეხება, მცხეთასთან მიმართებაში პრობლემა იყო ის, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მცხეთაში იყო ისეთი პროექტი ინფრასტრუქტურული განხორციელდა, რომელმაც თავის დროზე ისკის ქვეშ დააყენა. ასევე ავთენტურობა იმ ძველი მცხეთისა, როგორც ის შემოგვინახა ჩვენმა წინაპარმა, ასევე ძალიან ბევრი მიწა იყო უკანონოდ გასხვისებული და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, დიდ წარმატებას მივახციეთ უკვე, თქვენ ისით, რომ ჩვენ მორატორიუმი გამოასხადეთ მცხეთაში, ანუ იქ ვერანაირი ჩარევა ვერ მოხდება იქამდე, სანამ ჩვენ არ შევმუშავთ და უკვე ვმუშაობთ მისი, ანუ მცხეთის მართვის გეგმაზე. Და შემდეგ უკვე პოზიტიურად შეაფასა 39 სესიაზე UNESCO-ს ჩვენი, ანუ თარობის და ხელისუფლების მიერ გადადგმული ბიჯები და ვიმედოვნებთ, რომ მე-40 სესიაზე, რომელიც გამართება ივლისის თვეში სტამბულში, ჩვენ გვაქვს დიდი შანსი იმისა, რომ შეთა ამოვიღოთ საფრთხის ქვეშ მყოფი სიიდან. ეს იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა ამ თვალსაზრისით. სერიოზული გამარჯვება იყო. ნამდვილად. იცით რა, ჩვენ თქვენს იმედ ზევართ, ესეთი ახალგაზრდები და აქტიურები და ზოგადად ვიცით თქვენი გუნდი ძალიან კარგად ვიცნობთ მიშა გიორგას, ესეც კახა კანდელაქსას, რასაც აკეთებდნენ, ყოველთვის კარგად აკეთებდნენ თავის საქმეს. ამიტომ წარმატებები გვინდა გისურვოთ, გვინდა რომ აი ამ უახლესი მოკლევადიანი გეგმის შედეგები უკვე წელს ვნახოთ 2016 და 17-ში, ნუ გზელვადიანზეც უკვე საუბარიც არ არის, რა თქმა უნდა. Და შესაბამისად, რა ვიცი, თქვენზე არის ძალიან ბევრი დამოკიდებული, იმიტომ რომ დღეს სწორედ აი ამ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობით ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქვეყანა წარმოვაჩინოთ ყველაზე კარგი კუთხით და ყველაზე ლამაზი კუთხით, ხო მეთახმები? რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურვებ და გისურვებთ, რაც შეიძლება ხშირად ძალიან საინტერესო, მნიშვნელოვანი ამბები დაგვახაროთ. დაგიმადლებთ, თქვენ წარმატებებს გისურვებთ და დარწმუნებულები ვართ, რომ საზოგადოება შექმნის ნამდვილად ღირებულ პროდუქტს და მთავრობა ნამდვილად აიღებს პასუხისგებლობას მის განხორციელებას და შესრულებას. დაგიმადლებთ. საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ჩვენ უკვე ვისაუბრებთ ოსკარზე, ნახავთ ყველაზე საინტერესო კადრებს და უკვე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, ანუ კინო მოვლენა ნომერ 1 მსოფლიოში ჩატარდა, ოსკარი არის. დროებით არ გადართოთ. დროებით.